ტაჯიკეთში ვითარება ისევ დაძაბულია. ბოლო ცნობით, მთიანი-ბადაშხანის ავტონომიურ ოლქში ბანდფორმირების წევრებმა პროკურატურის 5 თანამშრომელი მძევლად აიყვანეს. მეექვსე დღეა რეგიონში ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი ოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლი აიმბეკოვის შეპყრობას ცდილობენ. ის უშიშრობის სამართლოს უფროსის მკვლელობაში ეჭვმიტანილი. უკვე არის მსხვერპლი ორივე მხარეს. მდგომარეობა მწვავდება თურქეთ-სირიის საზღვარზე. ათასობით სირიელი ლტოლვილი ძალადობას მეზობელ ქვეყანაში გაურბის. სირია-თურქეთის საზღვრიდან 1 კილომეტრში მდებარე სოფალ გევიჩში მდგომარეობა ისევ დაძაბულია. სირიელი ჯარისკაცები იქ უკვე გორაკებიდანაც კი ისროიან. სოფალში პანიკაა, მოსახლეობა სახლებს ტოვებს. ბევრ სირიელს მოსაზღვრე თურქეთში ნათესავები ჰყავს, რის გამოც იქ გადადის. შეგახსენეთ, რომ 1989 წელს სასაზღვრო ჰიტაის პროვინცია სირიას ჩამოშორდა და ის თურქეთმა შეიერთა. ტოლვილები ყოველ დღე შემოდიან, ეს სახიფათოა, ისინი ამ ზონას აცხელებენ. ღამეს როლები მაღვიძებს, ტყვიები ჩემსახურავს, მოხდა საშინელი სიტუაციაა. ჩვენი სოფელი მშვიდი იყო, ახლა კი ზეწოლის ქვეშ ვართ. წინააღმეგ სროლა იყო. სირიელები შემოდიან და ძალიან გვაწუხებენ. ისინი ჩვენს მოსავალს და რესურსებს იყენებენ. მათი აქ ყოფნა არ შეიძლება. სანტკ-პეტერბურგის ცენტრში შესაძლოა მიტინგების გამართვა აკრძალონ. შესაბამისი კანონპროექტი ქალაქის ადმინისტრაციამ მიიღო. დოკუმენტში განსაზღვრულია ეგრეთ წოდებული შავი სია ქალაქის იმ ცენტრალური ქუჩებისა და მოედნების, სადაც მასობრივი თავშეყრა იკრძალება. აკრძალვა არ ეხება ხელისუფლების მიერ დაგეგმილ სხვადასხვა მასობრივ დღესასწაულს. ქალაქის მცხოვრებლების ნაწილი მთავრობის ინიციატივას მათი უფლებების შეზღუდვად მიიჩნევს. სამხრეთ ტაილანდში შეიარაღებულმა პირებმა ჯარისკაცები დახოცეს. დაღუპულია 4 და დაჭრილია 2 სამხედრო. გამოძიების ცნობით ჯარისკაცებს 20 შეიარაღებული ბანდიტი დაესხა თავს. რამადანის დაწყებიდან ეს უკვე ძალადობის მესამე შემთხვევა. რამდენიმე დღის წინ აფეთქებას 5 პოლიციელი შეეწირა. ტაილანდში ბოლო 8 წლის მანძილზე ძალადობის შედეგად უკვე 5000-ზე მეტი ადამიანია დაღუპული. მთავრობა ყველა ფაქტში ისლამისტ სეპარატისტებს ადანაშაულებს. ჰიმალაებში ინდოეთისა და ჩინეთის საზღვარზე შეერაღებისა და სამხედრო ძალის კონცენტრაცია იწყება. ჩინეთი ამ ტერიტორიას ტიბეტის ნაწილად აცხადებს. დელიკი ქაშმირის სიახლოვეს ჩინეთის საზღვრებში მოქცეულ აქსაიშინის პლატოს საკუთარ ტერიტორიად მიიჩნევს. საზღვარზე პეკინს 300,000 ჯარისკაცი და საშუალო დისტანციის უახლესი სარაკეტო შეერაღება აქვს განთავსებული. დელიკი იქ არსებული 60,000-იანი სამხედრო შენაერთის კიდევ უფრო გაზრდას და საჰაერო ბაზების მოდერნიზებას აპირებს. ამ თემაზე ორ ქვეყანას შორის მუდმივი დაძაბულობა. დელი პეკინს პაკისტანის მხარდაჭერაში ადანაშაულებს. ვაშინგტონი კი ამ ურთიერთობებს ეჭვის თვალით უყურებს. თავისუფლების 4 დღე ერთი წაკითხული წიგნის სანაცვლოდ ბრაზილიის კატანდოვას ციხეში ახალი პროგრამა მოქმედდა. პროექტი პატიმრებს ციხის ვადაზე ადრე დატოვების საშუალებას აძლევს. ეს არგენტინის საზღვართან მდებარე ყველაზე დაცული ციხეა, სადაც პატიმრები ყველაზე მძიმე დანაშაულისთვის იხდიან სასჯელს. ამ პატიმარს 19 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. ციხის ადმინისტრაცია კი მას პატიმრობის ვადის შემცირების შესაძლებლობას აძლევს. ყოველ წაკითხულ ერთ წიგნში მას თავისუფლების 4 დღეს აჩუქებენ. მანამდე ძალიან ცოტას ვკითხულობდი, მაგრამ ციხეში საქმე არ მაქვს და ამიტომ უფრო მეც ვკითხულობ. სხვა საქმეაინც ვერაფერს გააკეთებ. წიგნის კითხვის ახალი პროგრამა სასჯელის ვადის შემცირების გარდა ცოდნასაც მატებს. წიგნის წაკითხვის გარდა პატიმრებმა წაკითხულის ანალიზიც უნდა დაწერონ, რომლის საფუძველზეც კომისია თავისუფალი დღეების მინიჭების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს. ჩვენი პატიმრები ძალიან განათლებულები არიან. ისინი ნიცშეს, დოსტოევსკის და მსოფლიო ლიტერატურის კლასიკურ ნაწარმოებებს კითხულობენ, რომლებიც ცოდნის მაღალ დონეს განსაზღვრავენ. ზოგიერთი პატიმარი კომპლექსურ თემებს შესანიშნავ ანალიზს უკეთებს. რამდენიმე ნაწარი მართლაც გამორჩეულია. ციგნის კითხვის გარეშე ცხოვრება ამ ციხეში ძალიან რთულია. პატიმრებს საკნის დატოვების უფლებას დღეში მხოლოდ 2 საათით აძლევენ. ასეთ პირობებში კი კარგი ციგნი რეალობიდან მოწყვეტის კარგი საშუალება უნდა იყოს. მექსიკაში ახლად არჩეული პრეზიდენტის წინააღმდეგ საპროტესტო ტალღა გრძელდება. ახალგაზრდები საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ და გამარჯვებულ კანდიდატ ენრიკე პენია ნიეტო სამომრჩევლებისა და მედიის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. დემონსტრანტების სამიზნე ამჯერად ტელევიზია გახდა. ისინი ყველაზე ყურებადი არხის ხელმძღვანელობას, ფულის აღებასა და მიკერძოებაში ადანაშაულებენ.
უკვე მეორე დღეა მექსიკის ყველაზე პოპულარული ტელეარხის ტელევისას შესასვლელი ბლოკირებულია. სტუდენტური მოძრაობის აქტივისტები ტელევიზიის ხელმძღვანელობას 1 ივლისის საპრეზიდენტო არჩევნების მიკერძოებულად გაშუქებაში ადანაშაულებენ. Media საშუალებებს, განსაკუთრებით კი ტელეკომპანია ტელევისას, არჩევნებზე დიდი გავლენა ჰქონდათ. ეს ტელეარხი მხარს უჭერდა ენრიკე პიენა ნიეტოს, რასაც ჩვენ ვაპროტესტებთ. ჩვენი მოძრაობა გმობს პოლიტიკოსების მიერ მედიით მანიპულირებას. ტელევისაში ჩვენი პროტესტის მიზანია მოვითხოვოთ მედია ორგანიზაციების დემოკრატიზაცია. აქციის ორგანიზატორებმა დემონსტრაცია ოლიმპიადის გახსნას დაამთხვიეს. 1968 წლის ოლიმპიადა ფარდად იქცა, რომლის უკანაც ქვეყანაში არსებული პრობლემები დაიმალა. არ გვინდა რომ დღესაც იგივე განმეორდეს. ჩვენ დემოკრატიული მედიისთვის ვიბრძვით. საპროტესტო აქციის მიუხედავად ტელევისას მაუწყებლობა არ შეუწყვიტავს. ეთერში ყველა გადაცემა ტელებადის მიხედვით გავიდა. 1 ივლისის საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერმა კანდიდატმა ენრიკე პენია ნიეტომ გაიმარჯვა. ქვეყნის მართვისადავეებს ახლად არჩეული პრეზიდენტი ოფიციალურად დეკემბერში გადაიბარებს. მექსიკის ახალი პრეზიდენტის სახელი ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებულ სკანდალურ დოკუმენტებს უკავშირდება, რომლის მიხედვითაც ახალგაზრდა პოლიტიკოსი ტელევიზიებს სიუჟეტების მომზადებისთვის ფულს უხდიდა. Трагикули შემთხვევა მოხდა ბელგიაში. ავტომობილში მარტო დატოვებული 6 თვის ბავშვი სიცხისგან დაიღუპა. გამოძიების ვერსიით დილით მამას შვილის დატოვება დაავიწყდა და უკან დაბრუნებისას ბავშვი უკვე გარდაცვლილი დახვდა. ავტომობილის დაბურული მინების გამო გამრელებმა შვილი ვერ შენიშნეს. ბელგიის პროკურორი ამბობს, რომ შობელს განზრახვის გარეშე მკვლელობის მუხლით გაასამართლებენ. 2 წლის ბავშვი კი მშობლებმა აეროპორტში მიატოვეს. ცოლქმარი ორშვილთან ერთად დასასვენებლად მიდიოდა გაფრენამდე. რამდენიმე წუთით ადრე კი აღმოაჩინეს, რომ უმცროსის პასპორტს ვადა ჰქონდა გასული. დედმამამ გადაწყვიტა ბავშვი ნათესავებისთვის დაეტოვებინათ და სანამ მის წასაყვანად მივიდოდნენ, გოგონა აეროპორტის საინფორმაციო სამსახურს მიაბარეს. თავად კი კურორტზე გაემგზავრნენ. ამ ფაქტის გამო პოლონელი მშობლები შესაძლოა გაასამართლონ კიდეც. მომხდარზე უკვე დაიწყო გამოძიება. 2012 წლის მეორე კვარტალში Facebook-მა 147 მილიონი დოლარით იზარალა. სოციალურმა ქსელმა ნასდაკის საფონდო ბირჟაზე ხმაურიანი გაყიდვების შემდეგ პირველი ანგარიში გამოაქვეყნა. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ საფონდო ბირჟაზე Facebook-ის აქციების ღირებულება ეცემა. ბოლო სამი თვის განმავლობაში აქციები უკვე 30%-ით გაუფასურდა. შეგახსენებთ, რომ ცუკერბერგის კომპანიის ძირითადი შემოსავალი რეკლამებზე მოდის.